გესალმებით. გთავაზობთ კომპლექსური დავალების ვიდეო ინსტრუქციას. გაგაცნობთ დავალების პირობას და გიშვებთ იმ ინსტრუმენტებს, რომელიც დაგეხმარებათ მის შესასრულებლად. დავალების მიზანია ფიგურის შიგა, გარე და საზღვრის წერტილების გამოყენება, ხოლო პირობა შემდეგნაირია. ვწალობ თამაშის გამოყენებით უნდა შექმნათ ორი კომიქსი. პირველ კომიქსზე დახატავთ ეზოს, შემოხაზავთ მას წრის სახით. წრის შუა ნაწილში ჩასვავთ შინაურ ცხოველებს და ფრინველებს, ხოლო ღობეზე დასვავთ ჩიტს. შექმნის სცენაზე ტექსტური ჩანართის საშუალებით უნდა მიუთითოთ, რომელი შიდა არის, რომელი გარე და რომელი საზღვარი. მეორე კომიქსის სცენაზე ხატავთ მხოლოდ წრეს და პირველი კომიქსის გათვალისწინებით ღობის შიგნით, გარეთ და საზღვარზე მყოფი ცხოველები და ფრინველები უნდა გამოსახოთ წერტილებად, რომლებიც წარმოადგენენ წრის შიდა, წრის გარე და საზღვრის წერტილებს. ამისათვის ვიყენებ წალობ თამაშის აპლიკაციას. შემოგვაქვს ერთი სცენა და სასურველი გარემო. სოფელი, ბუნება ან ეზო. გამოსახულებებიდან შემოგყავს ცხოველები და ფრინველები. ხოლო წრის დასახატად გამოვიყენებთ ფანქარს. ტექსტის ჩასასმელად ტეღილაქს. გისურვებთ წარმატებებს.